მოგესალმებით, ვიწყებთ გადაცემას მძიმე კასთან. დღეს ჩვენი სტუმარია რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ლევან ბერძენიშვილი. როგორ ბრძანდებით? დიდი მადლობა, მოგესალმებით. მოგესალმებით აბულას მაყურებელს. ქართველი ერის ყველაზე მგზნობიარე ეროგენული ზონა რომელია თქვენი აზრით? უკანა ტანი, ასე ვთქვათ, თუ პოლიციის პროტოკოლის ენას ვიხმართ, იმიტომ რომ სულ მას უფრთხილდება ხოლმე მთელი ჩვენი ისტორია ეგ არის. Კარგად უფრთხილდებით? არის მომენტები, როდესაც ვერა, მაგრამ ძირითადად კი. ჯერ ევროკავშირში უნდა შევიდეთ და მერე გავხდეთ ევროპელები, თუ პირიქით უნდა მოხდეთ? ამე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ვართ ევროპელები, ამიტომ ჩვენი ბუნებრივი ადგილია ევროკავშირში. აი, რაში გამოიხატება ჩვენი ევროპელობა? ჩვენ ვართ ეგრეთ წოდებული შორეული ევროპა, Far Europe. ეს არ ნიშნავს არც კარგს, არც ცუდს. ჩვენ დაახლოებით ისე ვართ ცენტრს დაშორებული, როგორც ისლანდია. კულტურულად ჩვენ ვართ ევროპელები, იმიტომ რომ მე ვერ წარმომდგენია ქრისტიანული აზიური ნაცია. ეს დაახლოებით ერთხელ ნანახი მყავს იაპონელი, რომელიც იყო კათოლიკე და მაშინ მივხვდი, რომ იაპონელი უნდა იყოს სინტოისტი. ყოველ შემთხვევაში კულტურულად, რა თქმა უნდა, უფრო გასაგებია. საქართველო არის ქრისტიანული ცივილიზაციის და ევროპული კულტურის ვეფხისტყაოსნის ქვეყანა, შეუძლებელია ევროპული არ იყოს. დღეს გავრცელდა ვინმე მამა ბართლომეს სტატუსი, ხო არ გინახავთ? რომელიც წყვილის სააკაშვილს და მის ხროვას. როგორ ფიქრობთ, საპატრიარქოში ყველაფერი ისეა, როგორც უნდა იყოს? მე ფიქრობ, რომ არა, საერთოდ ქრისტიანული მოძღვრების მაღალი თანრიგის ან თუნდაც უთანრიგო წარმოადგენელზე წყევლა არ გონია, რომ ყველაზე უფრო სამართლიანი იყოს. მაგ მოძღვრების მიხედვით მე არ მიმაჩნია ეს სერიოზულად და არაფერი სააკაშვილს ამისგან არ მოუვა, ერთის გარდა რომ შეიძლება გაეცინოს. საინტერესო იყო აი კომენტარები, სადაც ეწერა ძირითადად ამინ. ანუ აი ეს ორი ბოლო აქვს ჯოხს, ერთი ბოლო, რომელიც იწყევლება, რომელსაც ეს მოსწონს. მე ფიქრობ, რომ გაცილებით უკეთესი იქნება, თუ პოლიტიკურად შევაფასებთ. შეიძლება გაცილებით უფრო მძიმე სიტყვების მოსმენა მოუწიოს, მაგრამ მაინც რაღაცნაირად გადავალთ, ასე ვთქვათ, რაციონალურ სფეროში. იმიტომ წყევლა მაინც, ასე ვთქვათ, წყევლა, სიყვარული, ეს ირაციონალური სფეროა. არ ამგონია, რომ საქართველო ეგ დაიმსახურა ახლა. გადავიდეთ. ისე კარგი სახელი კი აქვს ახლოსა იდეებთან. კარგი რა გააკეთა ნაციონალურმა მოძრაობამ სახელმწიფოსთვის? ყველა პარტიას აქვს პლუსები და მინუსები. კარგი რაც გააკეთა, უპირველეს ყოვლისა, ეს იყო აჭარის კონფლიქტის გადაწყვეტა მშვიდობიანად. და საერთოდ სამწუხაროდ ეს გზა მერე არ გაგრძელდა, მაგრამ საერთოდ დაისახა და ასევე ეკონომიკური აღმავლობა დაისახა. მე ვფიქრობ, რომ 2004-2006 წლები იყო საქართველოში უპირობო აღმავლობის და სერიოზული განვითარების წლები. სამწუხაროდ 2006 წლიდან დაიწყო დაღმასვლა ძალიან მალე. რატომ დაიწყო? ორი მიზეზი არის ჩემი აზრით. უპირველეს ყოვლისა ეს არის პერსონა მიხეილ სააკაშვილისა, რომელსაც პირდაპირ ვთქვათ თავში აუარდა, იმიტომ რომ ძალიან მაღალი შეფასება ჰქონდა მას, როგორც საქართველოში, ისე საქართველოსგან. მას ჰქონდა სრული მხარდაჭერა 100%-იან საქართველოში, საქართველოს გარეთ, რუსეთიდან, ამერიკის შეერთებული შტატები, ყველასგან. და ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ერთი ფაქტორი ეს იყო, რომ ეს ვერ მოერია დიდებას. ხოლო მეორე ფაქტორი იყო ტემპი. აღებული იყო იმაზე მაღალი ტემპი, ვიდრე საზოგადოება იყო ამისთვის მზად. და ბუნებრივია ამან გარკვეული და ზოგიერთი რეფორმა იყო, აი ახლა თვითონაც აღიარა, ზოგიერთი რეფორმა იყო უბრალოდ სამარცხვინო. მე ვიტყოდი განათლების რეფორმას, როგორც სრულ კრახს, რომელმაც გააუარესა განათლების სფეროში მდგომარეო. კი არ გაუმჯობესა, გააუარესა და ბევრად გააუარესა. აი ახლა რამე შეიცვალა მაგ კუთხე, ვთქვათ, განათლების სამართული სფერო. ჯერ არა, იმიტომ რომ ეს ნამდვილად ვიცი, რომ რამდენიმე წელს მოითხოვს და ჯერ არ არის გადადგმული ის ნაბიჯები, რომელიც გამოასწორებს ვითარებას. მე შემიძლია გითხრათ, რა არის ყველაზე მძიმე განათლების სფეროში, რაც სააკაშვილმა მოიტანა. მან პოპულისტური და პოლიტიკური მოსაზრებით ყველა ქართველი ახალგაზრდისგან გააკეთა, ყველა აბიტურიენტისგან გააკეთა სტუდენტი, თითქმის ყველასგან. რაც ჩემი აზრით უზრუნველყოფდა ბრალებში განათლების ხარისხის სრულ დაცემას და დაეცა იგი ბოლომდე
Manande țarigo magali. Arts manande iqo ძალიან მაგარი, ნუ არის სიმდგომარეობა. თქვენ ალბათ გახსოვთ, თუ იყო შემთხვევა, როდესაც მენეჯმენტის მაღალი რანგის სპეციალისტებმა პირდაპირ ეთერში 7-7% ვერ თქვეს. Რაც ჩემი აზრით რა უნდა მოთხოვოთ სხვებს. Მე ვიცნობ სტუდენტებს, რომელთაც 33 ქართული ასო არ იციან და ვიცი ძდხს რო ურევენ ისეთებსაც შეხვედრი ვარ. Ამიტომ მართალი გითხრათ, ეს შეცდომა იყო ყველას გასტუდენტება. Ჩემი აზრით თუ რომელიმე ქვეყანაში 2-4%-ია სტუდენტი საქართველოში 97 და 16 მეტისმეტი იყო. Ეს სააკაშვილის პირადი შეცდომა იყო. Მე მახსოვს თავის დროზე მეც მქონდა ამასთან შეხება და როდესაც იყო კამათი, მაშინ გითხეს რომ ასაუბრებს ამათ უკან ამორჩეველი დგას და მოკლედ პოლიტიკურად სასარგებლო იყო ქართული განათლების სისტემის დანგრევა. თქვენ ბათუმელი ხართ, მოგწონთ ეს ახალი ბათუმი? Მე ბათუმელი ვარ და ორი აზრი მაქვს ახალ ბათუმთან, რაღაცები მომწონს, რაღაცები არ მომწონს, ეს ბუნებრივია. ეკლექტიკური არის ძალიან, ამიტომ ის ნაწილი, რომელმაც ევროპა გადმოიტანა შუა საუკუნეების ბათუმში, არ მომწონს, იმიტომ არ ჩაეწერა. Მაგრამ ის ნაწილი, რომელიც ბათუმი, რომელიც ინგლისელების აშენებული იყო, ძირითადად საუკეთესო მხარე მისი ევროპული იყო. Იქ სადაც ევროპული ტიპის არქიტექტურა გამოჩნდა ზუსტად იმ ეპოქისა და იმის გამძლებელი ეს დამაჯერებელი აღმოჩნდა. ცუდი არის ის, რომ ეს შეეხო ბათუმის იმ ნაწილს, რომელსაც ტრადიციულად ქვია გოროდი და არ შეეხო ბათუმს, რომელიც დანარჩენ 95%-ს, ანუ ზღვით და ყოფილი რკინიგზით მოჭრილ სივრცეს შეეხო და აბსოლუტურად არ შეეხო. აი შეგიძლია საბაგირო იმგზავროთ და გადმოხედოთ და დაინახავთ, რომ ბათუმი არის ქალაქი და სოფელი ერთდროულად, იმიტომ რომ აბსოლუტურად არ შეეხო რიგ ადგილებს, სადაც ისევის პრობლემებია, რო გაწმინდება წყალი არ არის. რაც ნიშნავს, რომ ბათუმში წყალი არ არის, იმიტომ რომ ყველაფერი ახლის და უცხოს შიში რატო გვაქვს? Პირადად მე მგონია, რომ რატო გვეშინია ჩინელების, მუსლიმების ეს არის სიახლეების. ყველანაირი რამ გამოიწვია? ყველანაირი შიში გამოწვეული არის საკუთარ თავში დაურწმუნებლობით. ჩვენაში არა ვარ გაჯერებული, ანუ არ გჯერა ჩვენი ქვეყნისა და ამიტომ გვაშინებს თუნდაც 5 ჩინელი და 2 აფრიკელი და არ ვიცი მე. საქართველოში ბევრი რამ მინახავს ამასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ჰიპერ შიშები გააჩინა ბევრმა რამე. მახსოვს, რომ ადრე მაკდონალდსის ეშინოდა ძალიან სერიოზულად. ახლა ეს შიში დაძლეულია. გაირკვა, რომ ჩინელებიც ჩვენს დაპყრობას და ერთ-ერთ პროვინციად გამოცხადებას არაპირებენ, მაგრამ იოლი არის ძალიან ამ შიშის დანერგვა, იმიტომ რომ საქართველოში განათლება, როგორც გითხარით, იქ არის სადაც არის და ეს ეხება არა მარტო ტრადიციულ განათლებას, ეს ეხება სამოქალაქო განათლებასაც. Ჩემი საყვარელი ფეხბურთელი ვინა? ჩემი საყვარელი ფეხბურთელი იყო პელე, ზიკო, რონალდო, ბრაზილიის ნაკრები და ჩვენ რატო ვეღარ თამაშობთ? საქართველოში მიშა მესხი. იცით, ფეხბურთი რომ ითამაშო, უნდა იყო ძალიან კარგი საზოგადოება. მე აბსოლუტურად დარწმუნებულია, რომ პირდაპირი ბმა არსებობს. ფეხბურთი გამოიგონა იმ ქვეყანამ, რომელსაც ალბათ სოფლიოს ჩემპიონი ყავს საზოგადოებაში. მერე თვითონ კი ჩემპიონი მხოლოდ ერთხელ გახდა და ისიც შინ და გასაგები არა გარემოებებში, მაგრამ მაინც. იმისთვის, რომ საქართველო მითამაშოს ფეხბურთი, საჭირო არის სხვანაირი ცხოვრება, ანუ სხვა ორგანიზება. მაგალითად, ნიჭიერი ფეხბურთელი მამამ კი არ უნდა მოაწყოს გუნდში, არამედ გუნდი უნდა იყოს დაინტერესებული. მე ამას ვერ ხედავ ჯერ საქართველოში. ისე როგორც ამას ვერ ხედავ ვერც ერთ სფეროში, მარტო ფეხბურთს არ ეხება. სხვა სფეროებშიც პრობლემა არის. ღმერთის თუ გწამთ? მე და უფალი სხვადასხვა ლიგაში ვთამაშობთ, ამიტომ ჩემთვის მე ვარ ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი ქრისტიანი. ანუ ქრისტეს ადამიანური ჰიპოსტასი სრულიად საკმარისია მოძღვრების დასაჯერებლად, რომელიც მან იქ ადაგა. მაგრამ მე რა თქმა უნდა პატივცემ მორწმუნეებს, რომელიც მიმაჩნია, რომ უბრალოდ ჩემზე განსხვავებული ხალხია, სხვანაირად უყურებენ ამას. ჩემთვის არა კაც კლა საკმარისია კაცის ნათქვამიც. ქრისტე იყო ყველაზე დიდი ადამიანი და ბუნებრივია მისი მჯერა. ამას წინა თქვით ინტერვიუში, რომ ბოკერიას და რამიშვილის ოცნებებს კარგად იცნობთ. რაზე ოცნებობდნენ?
Bokeria da Ramishvili tsudze araperze arotsnebulden, sini otsnebulden magali rangis samokalako sazgadoebaze sakartveloshi. Ubralot gairkva, rom mat am konda tsarmodgena, ro amis gaketeba, ase tvkat khelonurat sheizleba. Ან დაჩქარება ამ პროცესების, მათმა უნდა ისტორიის მართვა. Ეს განსაკუთრებით ეხება ლევან ამიშვილს, რომლის ბრალი არაფერი არ არის, მას ჰქონდა ეს იდეები, უბრალოდ საქართველოს პარლამენტი ლევან ამიშვილის ყველა იდეას კანონად აქცევდა ხოლმე. Და მივიღეთ ძალიან საინტერესო შემთხვევა, როდესაც საქართველოს კონსტიტუციაში წერია მაგალითად: პრეზიდენტი ირჩევა 5 წლის ვადით და შემდეგ. Შემდეგი არჩევნები იქნება ოქტომბერში და გამოდის, რომ პრეზიდენტი ირჩევა 5 წლით და 10 თვით. Და ეს წინააღმდეგო ისე ლამაზად წერია კონსტიტუციაში, ასეთი არის დაახლოებით 100-მდე შემთხვევა. Და ბატონ ლევანს პრობლემა არ ჰქონდა, იმიტომ რომ უყვარდა ძალიან კომპიუტერში სერფინგი. Აიღებდა მისურის კონსტიტუციას, დაამყნობდა ჩინეთის რაღაცა, ჩინეთის გიჟდებოდა და შემდეგ მე მას კარგად ვიცნობ ამ ახალგაზრდებს, ახლა მე ვეხმარებოდი მათ დავიზოზე, როდესაც გაზეთს გამოსცემდნენ და სხვა. Და მათი ოცნებები ჩემთვის ცნობილია. Მე მაინც ფიქრობ, რომ ისინი მეტისმეტად ახლოს მიუშვეს ხელისუფლებასთან, ასეთი ტიპის მეოცნებები, როგორც ლევან ამიშვილია, ცოტა დისტანცირებული უნდა ყოფილიყო ჩემი აზრით და ცოტა უფრო კრიტიკულად უნდა შეეხედათ მისი ყველა იდეის. Მაგრამ მისი ბრალი ნამდვილად არ არის, ხო გეუბნებით, მიშა სააკაშვილს მიაჩნდა, რომ ეს არის უპირობო ავტორიტეტი, ტანტი, ჰეგელი და ყველაფერი ერთად აღებული. Ხოლო ბატონმა გიგა პოკერიამ თავისი არამარტო ინტელექტით, არამედ თავისი ნებით, რომელიც მას აქვს საკმაოდ მძლავრად წარმოდგენილი, მოახვია თავს და ამან კარგიც გამოიწვია და შესაძლოა, მაგრამ ჩვენ ძირითადად დავინახეთ უარყოფითი შედეგები. ბუსუსებიან პრეზერვატივების მსჯელობის იდეა ვისი იყო? ბუსუსებიან პრეზერვატივის იდეა ჩემი არ იყო, მაგრამ მე მომიწია ასე ვთქვათ გაჟღირება. Ეს არის ევროსაბჭოსთან აღებული ვალდებულების შესრულება ხდებოდა ევროსაბჭოს ვალდებულებით, ესე იგი ჩვენ უნდა დაგვედგინა რამდენი მეტრი უნდა იყოს დაშორებული სასწავლებელი პრეზერვატივების გაყიდვის ადგილებს და სხვა და არაფერი ცუდი იმაში არ უნდა ყოფილიყო, მაგრამ ჩვენი საზოგადოება ჭკუას კარგავს ასეთ კურიოზებს, რომ აი პარლამენტარები პრეზერვატივებზე ლაპარაკობენ და მეტი საქმე არ აქვთ. ახლა სხვათა შორის ლიბერალური კანონმდებლობა შემოგვაქვს, რომელთაც კომუნისტური, ტოტალიტარული სიმბოლიკა და თვითონ იდეოლოგია უნდა დაიძლიოს, ასევე ევროსაბჭოს რეზოლუციას ეყნობა და ზუსტად იგივე კამათი ატყდება ამასთან დაკავშირებით, როგორც ბუსუსებიან. საკონსტიტუციო მონარქიაზე რას ფიქრობთ? Მე ვარ რესპუბლიკელი, მკვეთრად უარყოფითი აზრი მაქვს თვითონ მაგ მონარქიაზეც. Mis ქართულ პერსპექტივებზე უბრალოდ მეცინება, მაგრამ ახლა ისეთ სერიოზული ხალხია ჩართული, რომ ჩემი სიცილი უხერხულია. თქვენთვის მისაღები, აი მარიხუანას მოწევისთვის ადამიანის დაჭერა? Არა, არ არის მისაღები და ჩემი აზრით უნდა მოხდეს დეკრიმინალიზაცია. მარიხუანა არც კარგია და არც ცუდია, მაგრამ არის გაცილებით უფრო სუსტი საფრთხე საქართველოსთვის, ვიდრე არის ღვინო, არაკი და ასე შემდეგ. ამიტომ მე ვერ ხედავ აკვიატებას, რატომ უნდა იყოს. აპირებს პარლამენტი ამაზე? არ ვიცი, მართალი გითხრათ, იმიტომ რომ გაისმის ხოლმე ცალსაკე პირადად მე მომხრივარ, რომ დეკრიმინალიზებული იყოს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ უკონტროლო იყოს და სხვა. ასევე ნამდვილად ვიცი, რომ ამ შემთხვევაში არ უნდა გაიზარდოს მომხმარებელთა რიცხვი, პირიქით შეიძლება შემცირდეს კიდეც. Მაგრამ მიმაჩნია ძალიან არასერიოზულ და არალიბერალურად ქვეყანა, რომელსაც შეუძლია იმისთვის, რომ ვიღაცა მარიხუანა მოწია, ციხეში ჩასვას. ეს წარმოუდგენელი არის ჩემი აზრით. ცელქობდით ახალგაზრდობაში? მე ბათუმელი ვარ და ახლა როგორც ყველა თითქმის ყველა ბათუმელს, იმიტომ ვიცნობ, გასინჯული მაქვს ახალგაზრდობაში, მაგრამ სერიოზული ასე ვთქვათ გამოცდილება არა მაქვს. Ვენ 90-იანების ბოლოს იყავით ფონდ ქართულს დირექტორი, იცნობდით მაშინ ბატონ ბიწინას? 97 წელს ვიყავი ფონდ ქართულს დირექტორი ერთი წლის განმავლობაში და მე მეგონა რომ არ ვიცნობდი ბიძინა ივანიშვილს. უბრალოდ როდესაც 2011 წელს გამოჩნდა ბიძინა ივანიშვილი, მე გამახსენდა რომ ამ კაცს შეხვედრი ვარ, იმიტომ არ ვიცნობდი სახელს. არ ვიცოდი თუ. როგორ არ ვიცოდი რომ იყო ბიძინა ივანიშვილი. არ უთქვამს, მაშინ არ უთქვამს. Მე ხელმძღვანელობდი ამ ფონდს ერთი წლის განმავლობაში და
ჩემ და საამაყო და ამ ფონდის საამაყო შემიძლია ვთქვა, რომ რამდენიმე კარგი საქმე მაშინ გამოგვივიდა, მათ შორის ჩვენ დავაფინანსეთ მაგალითად გიანოდიას ინსტიტუტის მიერ გამოცემა ფუკუიამას წიგნისა, რომელიც მაშინ იქლებოდა მაგარ წიგნად, მაგრამ 2001 წლის 11 სექტემბრის მერე ცოტა ჩაქრა ფუკუიამას ძე მსოფლიოში. Magram s-a interesat cu da, ჩვენ stipendia gavetit, am de nimic să da, ჩვენი pierde tipul de stipendianti cu gigaze Dania, რომელიც მე ფიქრობ, არ იყო ცუდი აღმოჩენა, ასე ვთქვათ, ფონდ კარტის. ეს რო იყო ოპოზიციაში აირისთვის გააკრიტიკებდით ხელისუფლებას. ოპოზიციაში რომ ვიყო ხელისუფლებას გავაკრიტიკებდი მომზადებელი საქმეებისთვის, რომელსაც იმის მაგვირად, რომ 2-3 თვის განმავლობაში წინასწარი პატიმრობის შემდეგ გამოუცხადონ კაცს განაჩენი, ხალხი უკვე ძალიან დიდხანს არის წინასწარ პატიმრობაში. ეს მე არ მომწონს, იმიტომ რომ აშკარად მიუთითებს, რომ არ არის ასე ვთქვათ კარგად მომზადებული ეს საქმეები, თუმცა ისიც მესმის რა ძნელია მომზადება. ამიტომ მე წინასწარი პატიმრობით გართობას არ მოუწონებდი, რო ვიყო ოპოზიციაში და მოუწოდებდი, რომ კი ბატონო, გამოიძიეთ ყველაფერი და სასამართლომ მიუსაჯოთ და მერე აღმოჩნდეს იქ. ეს ერთ-ერთი მომენტი არის. მეორე მომენტი არის, რომ ოპოზიციაში რომ ვიყო, გაცილებით უფრო მკვეთრად გავაკრიტიკებდი იმ საბიუჯეტო ჩარვარდნისთვის, რაც განათლების სფეროს ეხება. განათლებას საქართველოში ტრადიციულად სააკაშვილის დროს, შევარდნაძის დროს, ჩვენს დროსაც იხარჯება იმაზე ალბათ 100-ჯერ ნაკლები, ვიდრე უნდა იხარჯებოდეს. და ამას მე როგორც ოპოზიციის პოზიციიდან, ისე უმრავლესობის პოზიციიდანაც აუცილებლად ვიტყვი, აი რომ იქნება ახლა საბიუჯეტო განხილვები. Კიდე ბევრი რამ იქნებოდა ოპოზიციაში, რომ იყო ბევრი რამ მომივიდა. სხვა ჩვენს ჩემი თავი გამოჭერილი მყავს, რომ შესაძლოა ოპოზიციის მიმართ დამოკიდებულებაში, რომელიც ჩვენ გვაქვს და არ არის, ჩემი არ არის ისეთი მკვეთრი როგორც სხვებისა, შეიძლება ამაში ისიც ჩანს, რომ ჩვენში ძალიან ძლიერია სიმპათია საერთოდ ოპოზიციონერობისადმი, იმიტომ რომ მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩვენ სხვა გამოცდილება არ გვაქვს და შენ თვითონ როცა შენ თავზე გიცნევია, ძალიანაც გინდა რომ სად უფრო კომფორტულად გცნობ თავს. მე ყოველთვის კომფორტულად გცნობ თავს, ეს ჩემი თვისება, იმიტომ რომ ციხეშიც კარგად ვიყავი. Universitetში ჩვენ დავგზნობდი თავს და ეროვნულ ბიბლიოთეკაში და პარლამენტშიც, ამიტომ ვერ ვიტყვი, რომ ოპოზიციაში, უბრალოდ ოპოზიციაში ყოფნა არის გაცილებით უფრო იოლი, იმიტომ რომ ოპოზიციონერობა არის უპასუხისგებლობა, შეგიძლია აკეთო ნებისმიერი განცხადება და სულ მართალი იქნები. ყოველ შემთხვევაში არავინ ამის გამო არ გაკითხავს. მე ხელისუფლებაში რა აღმოჩნდები, შეიძლება შეგახსენონ, რა აბა ასე რომ ამბობდიო. მაგრამ უთქვამს ეგეთი რაღაცები, რაზე უპასუხისგებლო თქვა. რა თქმა უნდა, ახლა ის ნებისმიერ ხელისუფლებას, სანამ ხელისუფლება გახდება, აქვს წარმოდგენები, მაგალითად ეკონომიკაზე, საგარეო პოლიტიკაზე, სხვა, რომელიც არ არის სრული. და იმას ეყრნობა მისი ანგარიშები. მერე მოდის და აღმოაჩენს, რომ ყველაფერი არ უთხრა წინა ხელისუფლება, რაც ძალიან ცუდია. ცუდია, იმიტომ რომ შეიძლება წინასწარ გასცე ისეთი დაპირებები, რომელიც არ ეფუძნება რეალობას. ინგლისში მაგალითად ოპოზიციას ხელისუფლება აწვდის ნამდვილ რიცხვებს. ისე კი არ ატყუებს, როგორც სააკაშვილი გვატყუებდა და ჩვენ იმას იმ ტყუილზე ვანგარიშობდით მერე, რომ ეს ტყუილია და რამდენი პროცენტითაა ტყუილი. და ამ შემთხვევაში არ ფლობდით ინფორმაციას და რიგი დაპირებებისა არ აღმოჩნდა რეალისტური, რა თქმა უნდა ამას ლაპარაკი. რომელი ქართველი ჟურნალისტი მოგწონთ? მე მომწონს ჩემი სტუდენტი ჟურნალისტები, ის ჟურნალისტები, რომლებიც ადრე ჩემი სტუდენტები იყვნენ. Და ვინაიდან ესენი ბევრნი არიან, შემიძლია დავიწყო ჩამოთვლა დინო ჟიჟინაშვილი და გრიგოლია ეკატერიძე, დათო პაიჭაძე და სხვა ჩემი სტუდენტები იყვნენ და იცით, მე მიჭირს ძალიან ობიექტურად შევაფასო ეს ადამიანები, იმიტომ რომ ყოველთვის ახლავს მასშტაბის თანაგზნობა და სიყვარული. რომელმა ქვეყანამ გაგაკვირვათ ყველაზე მეტად, აი პირველად რო ჩახვედით? ბრაზილიამ გამაკვირვა იმით, რომ სამი დღის განმავლობაში ორჯერ გამძარცვეს და მე ამ ქვეყნისადმი სიყვარული კი არ გამინელდა, არამედ გამიძლიერდა. მართლაც გასაოცარი არის, რომ ყველაფერი კეთდება სიმღერით და ხალისით, რომლის მაგვარი ჩვენთვისაც კი, ჩვენ საკმაოდ ხალისიანი ხალხი ვართ, ვიღაცები გიჟურაცუასაც კი გვეძახიან, მაგრამ
Brazilierii mă gama obnez. Da, mauri. Romelici, Italia, masna gama, ce n-am dumare cvetnat. Copa cabana ze gami, am bebi hteba. Vreau să znelic armosat geniare, ce obleve. Dar scoaciu se si o normalul period, ci dară, cu at carnavale bi se pocași. Inteligenția ra fenomenia, rogor șei, ra risa ercuțes. No, hrmat sapciota fenomenia, trebuie să hteba misi gada pera deba, se tka. Trebuie inteligenția ar cauzi în profesie, trebuie aravi narastulev, si im rol să asați inteligenția sulev. Sunt inteligente, adamiani, inteligenția și slusului fenomenia, rimogi să ne cunoaștem sau cum ești rusev, ma, ui picreses. Fenomenul acesta este halchi, este cve, romeli, supra danișnulia, vidre, dam sa hure buliari, da, carcoeuli gage, vidre, han, partul de voda, han, vidre, de voda, mă mogle, te si halchi, romeli, tvini tunda, show of this, sacreb, sa se bă. Eseniarania glehebi, da, eseniararia mușebi. Tres vitare, bă, s-o plăci, serio, tu la cei ce au adres, aranari mușa, da, glehi, agara, s-o, da, adres, magna era troșeva, cu el la inteligenti, adis, magna. Sapciota inteligenții, ceva romen, slusul ligana vitare, romelici, o heli suplebis, sacrdeni. Romelici, sahši, samzare, uloși, a critique, da, am heli suplebas. Da, romeli, sacratoloșii, o, hrmat, patriotul, lat, ganț, obili, da, amași, povolobdat, avis, gam, atlebas. Magram, absolut, la ce ați lipsit, o să apiu ta sistemă și e inteligenția, mocta, mașină de grați, manda, carga autorități. Trebuie să arăți. Mocta, da, ro. Ki, mocta, în toată să este, autorități arăți să arăți, se tirom, am e cu ea în urmă, cu ea în urmă, cu ea în urmă. Zviet, gam să hurdie, smogoțe, o vas, rogura, paset. Vin ce am o agdu să ierți, vin edga sa ta veșia. Zviet, gam să hurdie, ugoi, sac mari și droga vida, mi se spune, zviet, gam să hurdie, să se tot istoriul și șepa se va da, vezi, tot cum unde zviet, gam să hurdie, are prezidentul, mă sa cartul ăsta, mă ochi de vluba, chideți moamza, da, chideți gamoarța, da, da, i s-a amastanic neba, mă dimiva dacă au și regulă. Am avut dros istoriul la Tarari, da, s-a mai liros, zviet, gam să hurdie, s-a argamul martla, da, mi-i zdros, mi-i zvoiam lobby zdros. Mohta să cartuloși, să mă cala cu dapiri, să mă merg, să mă merg, să mă merg, să mă cala cu dapiri, să mă merg, să mă merg, să mă merg, să mă cala cu dapiri, să mă merg, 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 șignitații cu da, care danații cu inspirire buli, mi-au picrovro, comuniste, mazali, în seriozul at muaherhes, ruaribzoles, misina ardec, achida unde am imhtari, ca acum mașii ce au vrut mi-au picrovro. Heli supleba, ce au gdes, hel și iset, adamian, s-au măsat, am heli supleba, s-a artmepne. Esi o mati idee, Robert Chan. E că am o colegului tu gama. Am zis, gama s-a hurdia, mati imedevi, argama, martla, ați martali, martali. Ძალიან ბევრი შემიძლია თქვა შეცნობებზე, რომელიც მაგდროს იყო დაშვებული, მაგრამ ისტორიისთვის ის არის პრეზიდენტი, რომელმაც ყველაზე უფრო მთავარი და ჯერჯერობით ერთადერთი, რაშიც არავის არანაირი ეჭვი არ გვეპარება, საქართველოს დამოუკიდებლობისთვის იბრძოლა და მიაღწია იმას, რომ მან გამოაცხადა და მის დროს გამოცხადა. თუ განვითარდა ეთქვა საზოგადოება მას შემდეგ? რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოება, მე არ ვიტყვი, რომ 7 miliani nabijebi tadis rogorc chekmebi achukes stavizroze paus, magram sakartu sazgadoeba ratkma unda cin tsavida, jer kide ara vart iseti rogoris gvinda viqot, magram ratkma 90-iani tslebis dasatsqisi, sadats chven gvegona ro damoukideblova imistvis gvinda ro abkhazebi stadionze sheukribot da amujujot, ikidan chven zalyan shors vart tsasuli. Când ახლა უკვე გვესმის, რომ სხვებიც არიან, სხვების უფლებები არ არის, რაც შეიძლება ფართოდ გვესმის ხოლმე, თუმცა ცალკეული ნეციები დაბალი ცოტა. Ტემპი ზუსტად ისეთია, როგორიც შეიძლება იყოს. თავის დროზე მარგარიტ ტეტჩერმა თბილისში გვითხრა, რომ ჩვენ 400 წელი დაგჭირდა და თქვენ 40 დაგჭირდება თუ გავიდა. Მე მაშინ ვიფიქრე, რომ ეს ბოროტიკალია და 40 რა ამბავი მაგას. Ну, დაახლოებით 20 გავიდა და იქ ვარ ზუსტად, სადაც მანი ვარაუდა, ну, შუაგზაზე. Mi-am gândit justat și ua și vart, mi-am gândit că ar vart, magram cu cvețania și ua și vart. Cam tine vă s-o ahlu de bit. Ai să ori ochi dure sub aratul, știi, s-o ai
cartulieri argadașin deba, da meoriro capțin deba. Ubralut cargatul este corect. Nu am arătat nici atât, am terminat și mai nu am mai samjera. Mi-a picat că s-a cartulos, rogorț aset, că a nas economicuri, ahmaldoba, da, eskeba, mașină, s-a cartulos și romi, cultura, i kneba, i sati, rogorț arim, că ne-am sat, arim, economicuri, ahmaldoba, și luba, da, isko spelga. Čem stvalci, mezobel, că a nas și ce-am orcenidan, ahmaldoba, da, isko. Turcetii, ucinda, dres, aris, la asco, că a nas. Čem smier, da, sahele buli, Brazilia, meruic mi-v diodi, s-a cartulos, da, am baus, ma barem de nou, s-o pliu, școala, zgaci, lui buli, că a nas, s-o ta arico, čem ze, sculturul, șochim, oahtinul, čem ze, uketeța, tu, mașini, coda, dres, a dali, sau batici. Anu, salien musalod nelie, s-a te ambebi, s-a cartulos și s-a cartulos, meca, zgetcuit. Samu calacot, snobire, bă, omli s-a coed, urciun, bă, bă, tome, pe urat ce nu strâng, ce înseamnă economicul potențial. Să nu, ce în Europul, azrul nebitu provat, uite, să vorbim despre asta. Ce în Gueputnis, NATO și Șesla, Rogorț, mu azrul ne s-a zgăduit, dar am fost să zic ce în Ustrăp, NATO, Steu, am de nimic pe canas. Magram economicul, tu al să zici ce în GDP, are și sam gerna klebi, uite, im cu nebisa, unde zic, mă mă gasă ne tot, ce în uprovim să hule. Am tot, s-a namisarik neba, atunci când ar trebui ar bohteba, am tot, s-a cartulos, a zis, că economicul e agmas, la gapski neba, tu rugur țaris, da s-a gegmia, da s-a ketebelia, da, normal, e ce în arasod de sarvit cu trom, gapski nebuli vart. Ai mag termin, sarvit mart, arasod, sunt tot, s-a cartulos, s-a cam aut criticulia, economicul e acolo, vis mimat, arvici, am de ni unde condes, cartulos, helpasi, რომ დაკმაყოფილდეს იმიტომ რომ დღეს უკანასკნელი ფული იგი იყიდის პრადოს უკანასკნელი შეიძლება ბენზინის ფული არ დაიტოვოს მაგრამ ასეთი ასე ვთქვათ ჩვენ მაპატიებთ ტერმინისთვის ახან ფრანგული სიტყვა მეპატიება მარიაჟის საზოგადოება ვართ ჯერჯერობით როდესაც ნორმალური საზოგადოება ვიქნებით მაშინ რა თქმა უნდა ჯიპების რიცხვი მოიკლებს S-a cartuloși, ce-mi spune la studenți iPhone-i are cneva, tu ți-ai iPhone-i s-a ținut lumea, iar pe mă pirichit, mi-ți mă apsă, ce te ufră scoada muchi de bule bai cneva, mă gălita ti ce te amem s-a ținut, ți-a ceați, mă da hurodă, ce te ameti curat de bai cneva, să te amem, dar ți-a lați avichit că bolos, da, asta ce. Ai mă da mea nevsă vor apasept, naționalul imi o zrău, vedea o cartuloși neva și gata, vedem, imțam suie. Ce și la sit ahtit, ce sit Adamian? Deci, Adamian s-a sucleba, am uit să luăs partia. Ne vine de da, uiba de da, va rest partia și ce mi-ți lia, am ca ați lisit cu atcua, mai arvit cu imi, tot rog, mai ți picro, prom. Și ni s-ar geblobe, nu mu plebit romelițaris, mă rog, it hratro, pirveli si cu arul limax, mat mi-ma tare, romelițaris, meșude si cu arul și cei liba, ipne, magram. Argamuri scaudu, matrigepsi, agmočne, seriozuli figure, bim tot, zalian cargat masul, Ronald Reagan, magamu i cuala partia. Este ce mi politicuri ideali, ahla, și ele ba, isaricos ideali, ce mi slogor, spa, laze ganat lebuli, adamien, de dami, si se bizu, magram. Politicuri tu al sa esi, trați pe unde, ahla, ce am copil, sapciota, adamien, ne znam, tu metes, ci ca și n-am copcals. Mero, Roran Condes, mi se pati, este un țar, e namuit, e hada, congresul, am o să zic, ce mi da, ce mi zmis, gvarit, kva, verze, nici fili, ali, mere, ce na țări, ma, cum spune, iat, pom de țări, ucna ura, džerdes, mi se pati, magna mainz. Și manga muit, sola partia, polo, să ți alțai, meri, da, e marta. Da, vici, da, Republica Liroico, da, gah, sunt, da, adre democrati, Liroico, da, ma, am bob de roi, Republica Liroico, da, da, dian, ce mi-a dat, unde tu ne hodes, democrativa. Așa rog, și el va amma trigep și tu am instituit. E o să reiga nici. Da, vici, așa. Adam e mai rașe, cum acolo la zim nici nu l-o am. Ce mi-a zvit, e la ze seriosul de camuna, cum Adam e în sari, dam țel lupa. Mi tot am și-am trăit și. Mes mi s-a rog, beuri, scoarem de țhenis mașina, ureba, borbali, mozraoba, am ați gamuit, uiat, toate indo-europele, m-a țhenit, cuenze adre, dar am tot gagoastrez, că s-a pus mai bine, magdam. Там წერლობა იყო ის შემთხვევა, როდესაც ადამიანმა, როგორც ბიოლოგიურმა სახეობამ გაიუმჯობესა თავი, იმიტომ რომ მან ძალიან ბევრი რამ გადასცა ამ თავის გამონაგონს. Მე ეს განვითარდა ახლა დამწერლობაში გულისხმობა დღეს კომპიუტერი მაგალითად და მონაცემთა ბაზები და სხვა, ეს არის ყველაზე დიდი, იმიტომ ის გვათავისუფლებს
და იქ ცარიელი აღარ რჩება ხოლმე ტვინი და იქ რაღაცა ახალი და ახალი მოდის. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაზე სერიოზული რამ ეგ იყო. დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. მადლობა.